აჭარაში მას შემდეგ, რაც საცეკვაო ნიმუშებს მას სცენაზე გადაინაცვლა და ქორეოგრაფების მიერ სისტემაში მოექცა, შეიძლება ითქვას, ცოტა თუ ხელმძღვანელობს პირველი წყაროსგან, ეთნოფორებისგან, ვინაც პრაქტიკულად ყველა ჯერზე ცეკვისას ახალ იდეებს გვთავაზობენ. მას პრიძლოს მაღალმთიან აჭარაში საზაფხულო იალაღი მთა ღომა და გაგაცნოთ ასლან ფესვებს, მათ ინდივიდუალურ შემსრულებლებს, ვისაც ხელმძღვანელობს ბატონი ბადრი დარჩიძე. Thank you.
ასი. Thank you.
ანსამბლი არის უკვე 12 წლის 2007 წელში გადავწყვიტე რომ ეს ეთნოფორები შემეგროვებია სხვადასხვა სოფლებში ხო და მათგან მესავლა მეც და მესავლებია მათთვისაც იმდენად რამდენადაც ესენი მუსიკალურად სათვალავში არ არიან შეზრდილები მათი გემოვნებით მუსიკალური გემოვნებით ცეკვობენ ამას აკომპანიატორიც ხელს უწყობს როლანდი ივანაძე რომელიც გამორჩეული პიროვნება არის და ძალიან დიდი მუსიკოსია აჭარაში ერთადერთი რომელიც მუსიკალურ გემოვნებებს უქმნის თვითეულ პიროვნებას ეგენი არიან სხვადასხვა სოფლის წარმომადგენლები რაიონიდან სოფლის კოლორიტები რომლებიც აქტიურობდნენ თავიანთ დროზე ძალიან ძლიერად მოქმედებდნენ ცეკვაში და ეხლაც უკვე თავში ჩენენ ჩემთან ბევრი გვაკლია ბევრი ცოცხლები ხყავს და ღმერთმა დიდხანს გვიცოცხლოს ეს ხალხი პირველ რიგში ხდება მათი შესაძლებლობის ნახვა რა თქმა უნდა როლანდისთან ერთად რომ რომელ პიროვნებას რომელი მუსიკა მოვარგოთ ხო და აქედან გამომდინარე ხდება მათი განვითარება რა თქმა უნდა მე ფიქრობდი თავიდან რომ ძალიან გიმიადვილდებოდა მუშაობა იმიტომ რომ გამოცდილება მეტი მქონდა მიღებული მაგრამ ძალიან გიმიჭირდა ისე გიმიჭირდა რომ თითქოს და მე რომ ვიცოდი რომ მეგონა რომ ვიცოდი თურმე არ ვიცოდი ამათთან უნდა მოვიდეს პიროვნება ამათთანა ჩამოყალიბდეს რომ ბავშვებთან და ახალგაზრდა ანსამბლებთან გადაიტანოს ამათ შესრულებული ნომრები და სკოლიდან დაიწყეს ცეკვა მესამე კლასელი ვიყავი რომ უკვე აწკასველებული რეზო ქათამაძე მათემატიკის მასალები იყო იმა ცეკვის არაფერი არისო და მაგრამ გადაგანაზილეთები გვასწავლა ბაბა ჩემი იყო მოცეკვავე კაცი 50-იან წლებში ის იყო ჭვალის კულტურის სახლის დირექტორი და ძალიან უბადლო ცეკვავდა გადაგანას და ეს ილეთები რაც ცეკვავთ ახლა დღეს მამაჩებიდან არის გადმოღებული და ბაბაჩების გამსახურება მამია ჭაღალიძის დაარჩენი ჩვენ მე ამასამში მოვიედი 2008 წელში შემოთავაზება მოვიდა რომ კულტურის სახლში თუ წახვალ საცეკვავოთ აი მე ვიფიქრე რა უშევარი ვიყავ რა თქმა უნდა ცოტა რაღაცა საზოგადოებაში გასვლა მინდოდა და გამოვცხადე ბატონ ბადრისთან სენაზე ვიცეკვეთ ერთად ამბავი და გამოგვადგები და დავიწყეთ მოღვაწეობა და ასე ვარ დღეს 12 წელია უკვე ამათთან ერთად ადგასვენებული ბაბუაჩები 100 წლის ასაკში გარდაიცვალა რომელიც მარტო მიყავდა შვანთობა შვანთობაზე პირიქით პატარა კაც იყო თვითონ პიროვნება როგორც ასეთი ყველანაირს აკეთებდა ოხუნჯურს მას რო შეეფერებოდა დაიკიდებდა ამ რაღაცა ბანკებს ამ კანსერვების ქვებს ჩაყრიდა და ამით ამცნობდა რომ უკვე შვანთობა დღესასწაული მოახლოვდა მაშინ არც ტელეფონი იყო არც ტელევიზია იყო სხვათაშორის და არაფერი და ამით ყველას ამცნობდა რომ დღეს ზეიმია და უნდა ვიზეიმო და განწყობას უქმნიდა ყველას რასაც ახლა მე ამას ვაკეთებ ეს არის ბაბუაჩემის ილეთი მოხტეხვა და ასეთი მაშინ უფრო არიყო ასეთი პირობები ძლელად დინახებოდა თუ გინდა დამკრელი ყოფილიყო თუ გინდა გარმონი იშვიათა დინახებოდა და სპეციალური ადგილები იყო გაწმენდებდა ქვევს და დაანთობდა კოცონს და მთელი ღამის განმავლობაში იმ კოცონთან ახალგაზრდები იქნებოდა ვინ სულველი ყველას ძალით ასეკვებდა ნებით თუ ნებულოთ მაგი სკლეპლი ხოდა ჯოხით და ასეკვებდა ასე მანაც უდგა რა თქმა უნდა ამ პრაზნიკზე იმის არ იყოს ამ დღესასწაულზე სათავეში საქონელს გამორეკავდა იმ დღეს ხო იყო მაგალთად პატარა ხმოების იმათაც გამოუშვებდა რომ ამგენიც ზეიმია და არავითარი მოწველა და არაფერი ამ პირუტყვის მე ბავშვობიდან ცეკვობ ტექნიკუმში ცეკვობდი ცირა აბზიანიძესთან ერთად თეატრში მსახიობი უნიკალური მოცეკვავე იყო ცეკვობდით ერთად შემდეგ შვახევის ანსამბლში მე ბატონმა ბადრიმ დაჟინებით თხოვდა რომ გადმოდიო ჩვენთანო მოდიო და მე რატომღაც არ მინდოდა მაგრამ ბოლოს მაინც მომერიდა და მივედი ესე 10 წელში 2010-ში დავიწყე ამათთან ცეკვა და ვარ ერთად და რავი ჯერჯერობით ყოფილი ვარ და მე არ ვიცი ახლა და მაგრამ მე გაგაშვენებ ბურგეში კი ბატონო კი ბატონო საიდან ვისწავლე არ ვიცი ახლა მაგრამ ქორწილებიდან დავდიოდი ჩუმად ვიპარებოდით და უყურებდით და აქედან ვისწავლე და რა ვიცი ერთი სიტყვით ეს ხელობა მაქვს ახლა ჯერჯერობით და
მე ვისწავლე ცხონებული მამაჩემიდან, ტარიელ კაკალაძე, რომელიც რომ ბატონმა ბადრიმიცის ჩვენმა მოცეკვავემ ქორეოგრაფმა ცეკვავდა მათ ანსამბლში და მის მერე 2008-ში მოვედი მეც, დავიწყე ამ კოლექტივის ერთად და ცეკვავ და მამაჩემის სოლოებს ვაკეთებ მე თვითონ. ვისწავლე მამაჩემიდან და ვაგრძელებ ასე ტრადიციებს, ჩემმა შვილმაც იცის, შვილიშვილები ჯერ არ მყავს და რომ მეყოლება მათაც ვასწავლით ალბათ. ბავშვობიდანვე შემაყვარა ხელოვნება, განსაკუთრებით ცეკვა მამაჩემმა. თვითონ ხელოვანი იყო, კიდეც მღეროდა, კიდეც ცეკვავდა. სარაიონო კულტურის სახლის დირექტორი იყო, ძალიან დიდხანს. ბავშვობაში როცა ცენაზე გამოდიოდნენ, ვესწრებოდი მათ კონცერტებს. დავიწყე ზოგჯერ ჩემთვის ცალკე ცეკვავდი. მერე გავთამამდი და სცენაზე წავედი. სკოლის ასაკიდან უკვე ანსამბლში ვიყავი, სასკოლო ანსამბლში. მერე სარაიონო კულტურის სახლის ანსამბლი შეიქმნა, იქ ვიღებდი მონაწილეობას. ახლა რაც შეხება ანსამბლ ფესტივალებში, დაარსებიდან ვიღებ მონაწილეობას. ვასრულებ მამაჩემის ცეკვას, ილეთებს. ჩემს ოჯახში სამი შვილი მყავს, ვაჟები სამივე ცეკვავენ. შვილიშვილები მყავს, ბიჭები არიან ორი. უკვე მოზრდილები, მეექვსე, მეოთხე კლასელები. ბათუმის ანსამბლში ცეკვავენ, პრიზებსაც ღებულობენ. ასე რომ ტრადიციულად ოჯახი ჩვენი ხელოვანი ხალხისგან იყო ადრე და ახლაც გრძელდება. შემცირდა და მე ალბათ გააგრძელებენ ბავშვები ჩვენ. მე დავიბადე 1985 წლის 12 აგვისტოს. მამაჩემს ჰყავდა 12 შვილი. სახელზე დავწერთ 8. დედაჩემი ასეთ აშტიგ ვიტყებდა. ასეთ ადლადი დაიჭი. მამაჩემი ადგებოდა ზეზე და თელ ხეობაში, ჯვარის ხეობაში, სადაც ქორწილი იყო, სადაც ამე ზეიმი იყო, იქა წაიყვანდნენ და ხორომი იყო თუ განდაგარა თუ ორი რა იყო თუ რა იყო სიხარული, იმ მამაჩემიდან ბევრს აღებული აქვს. მე ახლა შვილიშვილები აგე ბაზრი დარჩიზეს უხრანი აქ ბრძანება, მას დასწავლებენ ჩემი შვილიშვილები და ბაზრი დარჩიზებს სემინარში და სიცოცხლე და გაიხარე ბაზრი, სიცოცხლე რა ვარ ჟამიერ იყოს შვილი ხეობა. გაი დევას და მღერი კიდევაც. მღერი ახლა. და სიმღერა არ ამასწავლა ახლა და ამას იმის ოდაში შიშა დავწვის ზობაში თუ გიყვარს ჩემთან გაჩემოცურდი ოდაში და გადმოასულე და მყავს ახლა და ვარ წერთან. ცეკვა ვისწავლე ბავშვობაში ქორწილებში და ჩემ პერიოდში შამოვდა სემსოროგი. და გებდოდით ქორწილში, ჩვენ მქონდა დაპყრობილი და მეუბნები მინდა განდაგანა ცეკვა უფროსებს ბაძავდი და ერთი წიწკვილი ჰქონდა დოლავი და სიმიდი მინდოდა რომ დავაბქვევდი, მეუტანდის ოხებს ვაჭრევდი და მერე წეუშული ყა ცეკვა ვისთავლე იქა რომ ურაკუნებს იქა და ჩემ ჭკვაზე ვიღებ მე დათრა რითმე არ ვიცი დაუღალავა ცეკვა და მეათე კლასში ვიყავ ქალი მე უკვე გაზიკი ამით საწყალმა კი არა შენ საწყალო თქვენი და ძულა გამოაქალე ქოროღლების ყირათი ქინოღლების ინათი ძველი გვალიყო და ჰადუბარ არიცის, ტყედაგამი, ხუთი ბაგვი, ზოგი გერმანიაში, ზოგი საბერძნეთში, ვენაცვალი ამ მთავრობაში, მე ასენებს ამ რუბლებში ჩვენო ბერები მოგვიწია, თქვენ გენაცვალი ყველა, თქვენი ყურბანი ვიყომი. ცეკვა ვისწავლე ბაბუადან, მაგრამ ბებიას კუთხის ბაბუადან ვისწავლე ცეკვა და ჩემი კუთხეს არავინ არ ცეკვობდა, ჩემ გვარში, მოდგმაში. აუცი, მოგცა ღმერთმა იმის საშუალება, რომ ჯერ ბადრი და მერე შევიკრიბეთ 2007 წელში, ჩამოგვაყალიბა და ამ გზას გაგვაყოლა და ჩვენ გვემსახურება, ჩვენ მას ვემსახურებით და მთელ ქვეყანას ალბათ მთელ მსოფლიოს ნახა ჩვენი ყველა ცეკვა, ჩვენი ყველა მოფერება, ეს განდაგანა, რომელი განდაგანაც საჭიროება სულ ყველა ახალგაზრდებს. ჩვენ ანსამბლში მონაწილეობს 4 ქალბატონი, ნანული გოგიტიძე, რუსუდან დარჩიძე უკრავს ჭიბონზე ჩვენთან ერთად და მასთან ერთად ნაცეკვავია, მართლა ღირებულია ყველაფრად, მაყვალა ბუჩუკური მღერის და ყველას ერთად გვაერთიანებს.
ბავშვობიდან ცეკვა ვისწავლე უფროსებისგან, მაშინ იყო საშუალება ქორწილები ან შუამთობები და ამ პერიოდისთვის რაც ავიჩვისე, რაც ვერა შემდეგისთვის თანდათან მეგობრებისგან, ახლობლებისგან თანდათან ვიხვეწებით. Და ყველაზე მთავარი ის არის, რომ სხვადასხვა სოფლებიდან შეკრებილ ხალხს გვიყვარს ძალიან ერთმანეთში, ბავშვობაში არც ერთი არ ვიცნობდით ერთმანეთს, მაგრამ ეხლა უერთმანეთოდ აღარ შეგვიძლია. არ ვიცით, რას ვაკეთებთ, მაგრამ მე მგონია, სულ არაფერი.